75 წლის მანძილზე მე მგონი პირველად არის, როდესაც ვაფასებთ არა როგორი ფორმის დემოკრატია გვაქვს ქვეყანაში, არამედ როგორი ფორმის ავტორიტარიზმი გვაქვს. ანუ ფუნდამენტი შეიცვალა. გადაიზრდება თუ არა დიქტატურაში? ხო, ახლა უკვე საით წავა ეს ავტორიტარიზმი, იმიტომ რომ ერთპარტიული პარლამენტი გვაქვს უკვე აბსოლუტურად ერთპარტიული, რომელიც მხოლოდ ავტორიტარული სისტემებისთვის არის და დიქტატორული სისტემებისთვის დამახასიათებელი. დიდი ალბათობით თვითმმართველობის არჩევნებზე თუ ასე გაგრძელდა, ალბათ მივიღეთ თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ სრულიად აბსოლუტურად კონსოლიდირებულ ვერტიკალს ხელისუფლების. არასამთავრობო სექტორი ალბათ წლის ბოლოსათვის ყოველ შემთხვევისთვის თავისუფალი არასამთავრობო გონგოებზე არ გულისხმობ, აღარ გვეყოლება. მედია ჩემზე უკეთ იცი რა დღეშიც არის. ფაქტიურად დამოუკიდებელი მედიის ბოლო ელემენტების მოსპობა მიდის არა დაჭერებით, არამედ ფინანსური საშუალებებით. 2026 წელს ალბათ გავიღვიძებთ ქვეყანაში, სადაც უკვე არა როგორი ფორმის ავტორიტარიზმი გვაქვს, იმაზე ვისაუბრებთ, არამედ როგორი ფორმის დიქტატურა გვაქვს.